დღეს ილო ბეროშვილის ღამის შოუში ნახავთ. არ გაგვიბრაზეთ ბერძნო ფეხბურთელებო. ევროპის ჩემპიონატის მიღმა კიდაქტოვეთ, მაგრამ სამაგიეროდ თქვენს ბებიებს უფრო ბედნიერი სახით მოუხდეთ. ვარან ფეხბურთი ფერო ჯებო აქ არიან გუნჩი ყავსო გურამკაშია ჯაბაკანკავანი კაპეგოსკირი გიორგი ლორიაო ამა შეიძლება შანსი აღარ მეცით მეტი ევროპაზე თამაშისო და ამად გამო და საქართველოს გამო უნდა სამიოლი ძალიან მაგარია რაღაც თქვა რა კვერცხები უნდა და ამ თამაშ რა და კვერცხებით მოვიგე ეძლების უმეტესობა ლენჩივით რატო დარბოდა მარტივი არის ძალიან ექიმი არ ვარ. ოდესაც ამდენი ხომა გიგლავს, შენც ხომ არასოდეს დაზოგავთავს. თქვენ ჩვენგან ყოველთვის გაიგებთ ხმას, ქართველების ხმას და მანგრეველ ხმას. ნახეთ დღეს 23 საათს ილო ბეროშვილის გამის შოუ თავარანგზე.